ძლიერ მიყვარხარ, ვიცი რომ გჯერა, ბევრი ვიარე, ისე ბევრი რომ მემატიანე, გავხდი და შენი წმინდა არ ვატიალე. მე მიხარია, ვინც კი მადლია შეაჯერა. კიდევ და კიდევ სიმბოლიკა, პირამიდები, 4-ვე კუთხე ჯერადია ჭეშმარიტების. კავკასიონის სიამაყე, თბილი გვრიტების, ვითარცა მზიდან იფინება პირამინდები, ხუხდეს სიტყვათა ნაცვალსულება. უკიდეგანოს ხივდარება ხარმოზიარე, მისტერიათა უშენობა არც მეგულება. ბევრი იარე, სიყვარული თოდა იარე, წევანო ყურძნის ტკბილო რთველო, არ მოველი დაფასებას საქართველოს. არ მოველი და თუსმანერად იქნება რა მიხარდება. ეგა
ჯერჯემი სამოვლიდაში. მოდით ახლა მინდა ერთი ძალიან კარგი ისტორია იმიტომ ძალიან ბევრი მოსწონს და ეს არის ყვავილების ენციკლოპედია დავარქვი. 29 ჯიშის ყვავილია ნახსენები და ამაზე მეტი არის რაღაცები გამორჩა მუზას, მაგრამ ვაპატიმოთ. სომბული გამორჩა, მაგრამ ბიოლოგია იცნობს 29. ბიოლოგია იცნობს 29-ის იცნობს ბიოლოგია. აუცილებლად, რა თქმა უნდა, ბიოლოგია. ეს კითხვა როგორ გამისვენოთ. მოკლედ აბა ენციკლოპედიას მოვუსმინოთ. მწვანეში, სულთა სავანეში, ტყეში მივუყვები, მე შენ მოგიყვები, ხევი გადვიარე ეს რა საოცრება, ისე დამატყრემად ხოხი გაიცრება, ფეხთან ენძელები, არ მსურს დაბიჯება, არ კლა სილამაზე ცოდოა დაიჯება, თვალი გამიშტერა, ფერით რალილია, სოდო სიმახინჯე მისით დაღლილია, სილამაზე არ ნახული შემეყარა კამელია, წყალი ისე მომაშია, შემეჭამა დამელია. ღმერთო მადლიერო მარცხნივ კესანები, მარჯვნივ ნაზი დეკა თვალწინ სოსანები, აბა სადღაც ავალ ჯარი გვირილების მთელი 60-ია გუნდი ყვავილების, ვარდმა საოცარმა მითხრა ორქიდეა, როგორ აშუქნათებს ჭრელად ხომ კიდეა. სიღრმეს შევუყევი, იდგა წითელ ხმალა, ისე მიმზიდველად ვერსად დამემალა, ოხეს ქრიზანთემა, მიმზერს მენაზება, მიყვარს გაეგება, გული მეხაზება, ნელა მიუყვები, მიხმობ სამბახია, ესეც მეკუთვნება, განა ტრაბახია, თვალი ვისვარიდო, ფერდი დაწითლული, ბრტღვინავს ყაყაჩუა, ვერსად დამალული, ტყეში ჩაიღვარა მზე და ინარგიზა, ტიტაც მიეფიცხა, მანაც ივარგისა, ლურჯი ღიღილუა, თუ არ შემეშალა, ახლოს პირი მზე და სახე წამეშალა. ღმერთო ჰორტენზია, ტბას რომ მივადექი, ვნახე ლოტოსები, ბუხზე დავუდექი, აქეთ უცვეთელა, oi ფურისულა, ნაზი მოკრძალებით როგორ გასუსულა, განა ვერახედავთ ჩემო შევეშანებო, სადნო ჭიოტავდა ბუნება ანბანებო, ზერომ გადაყლაპაზე ცითის ფრეზია, კონა ეკალ ვარდი მისთვის ამრეზია, წველი მონატრებით თეთრი მაგნოლია ეტრფის მოფერებას, ძლიერ დამყოლია, თვალი ჩამიგორდა წყალში თეთრი კალა, სხვაზე უჩვეულოდ ასე ვინ მორკალა, ხიბლი გამიასდა, ხიდად მიხაკები სიზმარ, სანატრელი ჰოდა, ვეხიკები, სადაც გავიხედე მშვენი ყვავილია, მათი შემხედვარე, დაუგმეთ კილილია, კმილი ფანტაზია. ღმერთო წყალობა, აზრი მოგაწვინო, ფერთა გალობა, ასე ყველა ერთად მგონის ზღაპარია, ცხადი სიუხვია, თითქოს მიპარია, დელო ახალიჩა, ია საბანია, ძებნა საბოლოო, ია სამანია. აბა ეკა
ვიტრფიალოთ. ეხა მოვემზადე. წამიკიდა ცეცხლი ქალმა. მის დანახვამ გამასვენა. იმის მერე თვალმა ლალმა ფიქრით აღარ დამასვენა. სად ვეძებო იგი ახლა. შემომასხით სავსე ხონჩა, მეხსიერში ჩამესახლა, გონს გადავდე შემომიჩნდა სფერო მოკვითალო, ზესუმზირის წყება ჩამწყრივება, მოდი გოგო ვაშლი გაგითალო, ემოციის არმსურს გამხრივება, შენი მზერით მინდა გავითვალო, ჩაკარგულებს ხიებს გაღვევა, ფასი მიიცე, არა სამუხთალო, ჩემი გულის მართლა. როწეულის წვენში მახრჩობს, თრობა შენი თუჩების, შენ სიყვარულს აბარ ასჯობს მესმის ბოდვა ურჩების, სისხლი მიჩქებს ბროწეულის გულს გიყვავის ატმები, ჩემთვის ახლა მოწვეული გოგო გულზე ადრები.